მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს დასტა, აი ესეთი ოქროს ფერი ეფექტით, ну რაღაც ესეთი. და მიყვარს ხოლმე აი ამ დასტის გამოყენება, როცა საუბრობ წარმატებაზე. წარმატებაზე, მიზნების მიღწევაზე, კარგ მომავალზე. ნახოთ აბა, განვიწყოთ პოზიტიურად. რომ ყველაფერი კარგად იქნება და დავიწყოთ. ესე იგი, როგორი წარმატება გელოდებათ უახლოვეს პერიოდში? რა მიღწევები გექნებათ? ვის გამოგიგზავნით სამყარო? ნახოთ. და როგორ ბედს შეგიქმნით აი ეს ვიღაც, ხო, ვისაც გამოგიგზავნით სამყარო? კეთილი. პირველი, თქვენ დღეს როგორ ხედავთ თქვენ? თქვენი განწყობა და თქვენი მოლოდინი მომავლიდან. პირველი. მეორე, რა სიმსახურებთ სამყაროდან? ბუმერანგის პრინციპით. მეორე. ხო, სანამ გაშლას დავიწყებდე და სანამ დავასრულებდე აი ამ ტაროს გაშლას, ნუ ეცდებით მამაკაცებო ჩემს ყურებას, ძალიან გთხოვთ, გახვიდეთ ჩემი არხიდან. ჩემი თხოვნა. მესამე. როგორი გზებით ცდილობთ წარმატების მიღწევას? მეოთხე, რა მიღწევები გექნებათ? ტაროს გაშლა მხოლოდ ქალბატონებისთვის. მეხუთე, ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა. პირველი, თქვენ დღეს, თქვენი განწყობა და თქვენი მოლოდინი მომავლიდან. თქვენი განწყობა და თქვენი მოლოდინი მომავლიდან. თქვენი მოლოდინი მომავლიდან ჩანს აი ასეთი შემოკარგებო, რომ ყველაფერი იქნება კარგად, ეს უკვე ძალიან კარგია, ნახეთ. აი, რომ იქნება ყველაფერი კარგად და ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. როცა ადამიანი რწმენით არის განწყობილი, ხო, აი რწმენა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მართლაც უკვე პირველი ნაბიჯები უკვე გადადგმულია, იცით, გამარჯვებისკენ, როცა ასეთი განწყობით არის ადამიანი. ყველაფერი კარგად იქნება. როცა ცუდად გვართ განწყობილი რაღაცა მომენტის მიმართ, რაღაცა ჩანაფიქრის მიმართ, უკვე აქ სამყაროს აღარ აქვს უკვე ის ინტერესი, რომ თქვენ გამოგიგზავნოთ აი ის გამარჯვების მომენტები. ეს მეტი, იმიტომ რომ თქვენ თვითონ ხართ დაეჭებული თქვენს მომავალში და სამყაროსგან რას ითხოვთ. ეს არის რო იტყვენ, რასაც ასხივებს ადამიანი, ხო, იმასვე ღებულობს. თუ თქვენ იქნებით რწმენით, რომ მართლაც ყველაფერი კარგად იქნება, მაშინ მიიღებთ აი ასეთ შედეგს. ეჭვების გარეშე. მეორე, რა სიმსახურებთ სამყაროდან? ნახოთ აბა, რა სიმსახურებთ სამყაროდან? თქვენ წარმოიდგინეთ, ნახეთ, რაღაცას კარგ სიმსახურებთ, თითქოს დამსახურებულად. თქვენი აი განვლილი ცხოვრებიდან გამომდინარე. ყველაფერს კარგს. ეს არის ფორტუნა, ეს არის ბედის ბორბალი. ყველაფერი სათქვენოდ ხდება. თქვენი ინტერესებიდან გამომდინარე. მოდის რაღაცა კარგი ტალღა, შვიდობიანი ტალღა, ბედნიერი ტალღა მოდის თქვენთვის. და ამასთან დაკავშირებით, აბა მოდით კიდევ ჩავეკითხები. თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს. ჩავეკითხები კიდევ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თითქოს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. ეხლა ნუ არ არსებობს ყოველთვის კარგი ინფორმაცია ამოვიდეს, ხო? თუ თქვენთვის ეს საკითხი მძიმეა, მაშინ შეგიძლიათ გაატაროთ და გულთან არ მიიტანოთ და უბრალოდ მომისმინეთ, მეტი არაფერი. იმიტომ რომ არ დაგავიწყდეთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა, რა ქვია იმას, გარანტია არის ძალიან დაბალი, რომ თქვენთან მიმართებაში ეს რეზონირდეს. გესმით? მაინც გარანტია არ არის, რომ თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს. ხო, აი აქ ჩანს პიროვნების გასვლა და აბა ვნახოთ, რას მოიტანს თქვენთვის აი ამ პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. სილაღეს, თავისუფლებას. თქვენ მოგეხსნებათ ტვირთი და აი ნახეთ, თქვენ მოგეხსნებათ ტვირთი და დიდი პრობლემა ქალბატონებისთვის. ეს ადამიანი თქვენთვის იყო ტვირთი. იცით, ტვირთი შეიძლება ნუ განვიხილოთ ასეთნაირად, ენერგო ვამპირი თუნდაც. ადამიანი, რომელიც გაფიქრებთ, რომელიც იწვევს თქვენში რაღაც ისეთ გრძნობებს. არ აქვს მნიშვნელობა რა გრძნობებია ეს. არ აქვს მნიშვნელობა. შეიძლება ძალიან გიყვარდეთ და ძალიან დამოკიდებული იყოთ მასზე და
აი ეს გრძნობებიც კი იყოს რაღაცნაირად დამდგმული თქვენთვის, იმიტომ რომ არ იყოს ორმხრივი სიყვარული, ხო გესმით? თქვენ უფრო გიყვარდეთ და ის კიდე, ну, საერთოდ არ აინტერესებს ეს თქვენი გრძნობა. ესეც შეიძლება. პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რომელიც რაღაცნაირად გცინცლავთ ფულს, ასე ვთქვათ, ესეც განიხილება როგორც ტვირთი ისე. პიროვნება, რომელიც არის ენერგო ვამპირი, რომელიც განერვიულებთ, გაშინებთ, გზაფრავთ, გემუქრებათ. ასეთი პიროვნება შეიძლება, რომელიც გადის თქვენი ცხოვრებიდან და თქვენ ცხოვრებაში დგება სიმშვიდე, სიწყნარე და სხვათა შორის სამყაროს დაცვა გაქვთ, ძალიან ძლიერი დაცვა. იმიტომ რომ თვითონ ზოგადად აი ეს პიროვნება სამყაროს უყარს. აი ეს პიროვნება. ეს არის საკმაოდ შვიდი სუფთასულის ადამიანი, რომელიც მტერს, რომელსაც მტერიც კი უყვარს, გესმით და უსურვებს რომ კარგად იყოს. კარგად იყოს, მშვიდობიანად იყოს, ბედნიერად იყოს, რომ სხვას ბოროტება არ გაუკეთოს, ხო? იყოს ბედნიერი. იყოს ბედნიერი. ბოროტებაში ჩადიან უბედური ადამიანები, რომელთაც არ აქვს თავიანთი ბედნიერება. და მათაც უნდათ ცოდონი არიან, ხო? ცოდონი. მათაც უნდათ თავიანთი წილი ბედნიერება, რომ დამშვიდნენ, დაწყნარდნენ და მხოლოდ მერე იქნებიან ბედნიერები, როცა დამშვიდდებიან, როცა დაწყნარდებიან, როცა ვნებებს დააცხრობენ. აა, კარგით. შემდეგ მესამე. როგორი გზებით ვtildeობთ წარმატების მიღწევას? ნახოთ აბა, როგორი გზებით ვtildeობთ? ეძებთ თქვენ ამ გზებს, როგორი გზებით მიაღწიოთ წარმატებას? თუმცა რწმენა გამოჩნდა აქ პირველ არკანში, თუმცა ამის რწმენა გაქვთ, მაგრამ რაღაცა პატარ-პატარა ეჭვები მაინც არის. ეჭვები და გინდათ, ну, როგორ იცით, гарантиრებული გზა გინდათ, гарантиრებული გზები გჭირდებათ თქვენ, რომ ნამდვილად მართლაც ესე იქნება და თქვენ თავს უმტკიცებთ რაღაცას, რომ ნამდვილად გინდათ ეს, მაგრამ ამისი гарантияც გინდათ თან. თუნდაც აიხლა ეს ჩვენი გაშლაც, ესეც ერთგვარი гарантия იქნება თქვენთვის. კარგით, შემდეგ ვნახოთ მეოთხე, რა მიღწევები გექნებათ? აი, მივედით უკვე гарантиამდე. აბა ვნახოთ, რა მიღწევები გექნებათ. რაღაცა ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი. აბა ვნახოთ, რა იწყება? რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება. ხო, რაღაცა თქვენ ირგვლივ სივრცე სუფთავდება. ანუ წარსულში გადადის რაღაცა ტკივილი, შეიძლება ის იყოს ფინანსური გაჭირვება, შეიძლება იყოს პირადული პრობლემა, რომელიც მთავრდება და როგორ გითხრათ, სიმშვიდე ისადგურებს. კი ბატონო, და მოვიდა კიდევაც მესამე არკანი. სიმშვიდე ისადგურებს და гарантияც აქ არის. წარმატების მიღწევა, რა მიღწევ 1 2 3 მე ხო, რა მიღწევები გექნებათ? აი, ჩემო კარგო, რა მიღწევები გექნებათ? ფინანსური გაძლიერება. არ არის გამორიცხული, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდეს მამაკაცი. თუ თქვათ მამაკაცი არ იქნება, მაშინ თქვენ თვითონ იქნებით გაძლიერებული უბრალოდ ფინანსურად, კარიერულად და მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება აი ესეთი პიროვნება, რომელიც არის ფინანსურად ძლიერი, რომელიც არის ერთგული და რომელიც არის აი საერთოდ ეს მონეტების მეფე როცა ამოდის, ну, კარგი კაცია რა, კარგი, მაგრამ როგორი იცით, რაღაცა პრინციპული, თავისი რაღაცა კანონები აქვს, რაღაცა ისეთი დაუდგენელი, თუ უფრო სწორად სათავისოთ დადგენილი კანონები და ეგოისტი. ეგოისტი მარტო თავის თავზე რო ფიქრობს და მარტო აი იმ სივრცეზე, რაც მან შექმნა. სხვა დანარჩენი არავინ არ აინტერესებს. მეხუთე ტაროს რჩევა. და სხვათა შორის, აი ამ მამაკაცთან მინდა გითხრათ, ამ მამაკაცზე, ესე იგი, სავარაუდოდ მეოთხეში, ან თქვენ თვითონ თქვენ მიაღწევთ რაღაც დიდ წარმატებას, ან შემოდის თქვენ ცხოვრებაში მამაკაცი, რომელიც აი ძალიან დაგიდგებათ გვერდით, იქნება თქვენი ერთგული და ფინანსურად დამხმარე. ხო, აი ესეთი. მეხუთე ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა, აქ ესეთი სიტუაცია ჩანს, რაც შეეხება პირად ურთიერთობას. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ასეთი რჩევა აქ, რომ ნუ გამოეკიდებით მას, ვისაც გასვლა უნდა თქვენი ცხოვრებიდან. აი ესეთი რჩევა გაქვთ. ნუ გამოეკიდებით მას, ვისაც თქვენგან გასვლა სურს. აი ესეა.
მოკლედ, აი ასეთი გაშლა იყო და ბოლოს ვის გამოგიგზავნით სამყარო ვნახოთ. ვის გამოგიგზავნით, აბა ვნახოთ. ვის გამოგიგზავნით? აქ ჩანს ესეთი მზე, არგანი მზე ამოვიდა, მიმდინარეობს ქალბატონებისთვის ეს გაშლა, ქალბატონებს ეკუთვნით და ბედნიერება მოდის ქალბატონებო თქვენთვის. ეს არის წარმატებული არგანი ყოველმხრივ, ყველა შეკითხვასთან დაკავშირებით. ეს არის კარიერული წარმატება, ადამიანებთან დაკავშირებით გამართლება, მეგობრებთან დაკავშირებით გამართლება, პირად ურთიერთობაში გამართლება. ვის გამოგიგზავნით? გამოგიგზავნით სავარაუდოდ ადამიანს, რომელიც იქნება ძალიან პრინციპული, თავისი ცხოვრებით უკმაყოფილო, მაგრამ თქვენ მას შეუქმნით ძალიან ისეთ ბედნიერ, ნუ სიტუაციას, ბედნიერ პირობებს. ნახეთ. აი ესე. თქვენ მისთვის, მის ცხოვრებაში იქნებით როგორც მაგი, როგორც ჯადოქარი, რომელიც ეცდება ამ პიროვნების გაბედნიერებას. იმიტომ რომ ეს ადამიანი ამოდის ცოტა არ იყოს თავისი ცხოვრებით უბედური, თავისი ცხოვრებით უკმაყოფილო და ბედნიერებას პოვებს თქვენთან. და მოდით კიდევ ერთი შევეკითხოთ, იმიტომ რომ არ მაკმაყოფილებს თითქოს რაღაცნაირად. შევეკითხოთ რა. თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით, ისევ შევეკითხოთ, თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით, რასაც თქვენ ფიქრობთ, როგორი წარმატება გელოდებათ უახლოეს პერიოდში, ეს იქნება სათაური. და მოდით შევეკითხოთ, როგორი წარმატება გელოდებათ და გამართლება აი ამ წარმატებით. ამოვარდა ეს. გამართლება ამ წარმატებით და ამოვიდა კიდევ ას ტრიუმფალური სვლა. თქვენ გაიმარჯვებთ. ვიღაც ადამიანების დახმარებით. ნახეთ, უკან ადამიანების ხედან, ხედან კი არა და არიან. და როცა მიაღწევთ თქვენ შანაფიქს, არ დაგავიწყდეთ, რომ მადლიერება გამოთქვათ ამ ადამიანების მიმართ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს თქვენი მიღწეული წარმატება ხუხულასავით ჩამოიშლება, ჩემოკარგებო, ასე რომ გაითვალისწინეთ ყოველი წარმატების მიღწევის დროს, ეს ერევიან თუ არერევიან ვიღაც ადამიანები და რაღაც საშუალებები, მაინც უნდა წარმოთქვათ მადლობა სამყაროს მიმართ. ეს არ დაგავიწყდეთ და საერთოდ ისწავლეთ მადლიერების წარმოთქმა. როცა საჭიროა მადლიერება გამოთქვით, როცა საჭიროა ფინანსურად გაიღეთ და საერთოდ იყავით ქველმოქმედი. მოკლედ, აი ესეა. ესეთი ინფორმაცია მოვიდა, ისვისაც კმაყოფილი ვარ ნამდვილად. გაიშალა ქალბატონებისთვის ეს გაშლა. ეს გაშლა იყო ქალბატონებისთვის და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე და სანთელით ჩაიწვა. როგორი წარმატება გელოდებათ უახლოეს პერიოდში, რა მიღწევები გექნებათ, ვის გამოგიგზავნით სამყარო? აი ესეთ ინფორმაცია იყო, მიმდინარეობდა საჯარო გაშლა თქვენთვის. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გმადლობთ რომ მიყურეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ დამმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. ბედნიერი დღე ქონოდეთ და წარმატებული მომავალი ქონოდეთ. ისეთი მომავალი თქვენ რო გაგეხარდებათ. მომავალ შეხვედრამდე.